რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებთ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. იაპონებაში გადაცემები არა. 80-იანი წლების ბოლოსა და 90-იანებში ორი ყველაზე პოპულარული სიტყვა იყო: მონანიება და ლუსტრაცია. ბუნებრივია, რომ ასახდებოდა. საზოგადოება ემზადებოდა საკუთარი თავის გასაცნობად. ახალი ცხოვრების დასაწყება და ხვდებოდა, რომ წარსული დოლაბის ქვებივით ქონდა ფეხებზე გამობმული და ეს ქვები უნდა მოეცილებინა. დღეს ვაშა გადაცემის სპეციალურ გამოშვებაში არ შემდგარი ლუსტრაციის ავანჩავანი სპეციალურ სტუმართან ერთად. კგბ-სგან გათავისუფლება მარტივი არ აღმოჩნდა. სამწუხაროდ. ახალ ცხოვრებაში ხალხის შეყვანის მისიაც იმავე კგბ-მ ითავა. რამდენად მოახერხა და სად შეგვიყვანა, კი ხედავთ გარშემო. და რას დრო გადის, უფრო და უფრო ნათლად ჩანს რა არის საბოლოო მიზანი. ეს ჩანს მაგალითებით. რუსეთით, რომელსაც დეკლარირებული კგბ-შნიკები მართავენ და ამით ძალიან ამაყობენ. მოდი, მოკლედ მოვუსმინოთ კაცს, რომელიც სისტემას ჩემსა და თქვენზე ბევრად უკეთ იცნობს. შიგნიდან იცნობს, გენერალი კალუგინი. Я, во-первых, знаком со всеми патриархами. ომის შემდგომ ყველა პატრიარქს ვიცნობდი. პიმენს, ალექსის, კირილეს. ეს ჩემი ყოფილი მეგობრები არიან, მაგრამ პროფესიულად მათთან არ მიმუშავია. ერთხელ საჯაროდ თქვი, რას ელოდებით პატრიარქისგან ორგანოებთან თანამშრომლობს მეთქი. მეორე დღეს მირეკავს ალექსი მეორე, იქნებ ჩემთან სახლში მოხვიდეო. მივედი. მიმტანს დაუძახა, ვისადილო და რაღაცას მოგიყვებიო, ახალგაზრდა ხარო. აი, შენ საჯაროდ მიწოდე კგბ-ს აგენტი, მაგრამ ისტორია არ იციო. საბჭოთა წყობის დამყარების შემდეგ მღვდელმსახურთა 1/13 ემიგრაციაში წავიდა. მეორე მესამედი წავიდა საკონცენტრაციო ბანაკებში ან დახვრიტეს. დარჩენილი მესამედი კი შეეგუა, რომ გადაერჩინა სარწმუნოება. მათ შორის მეცო. ჩვენ გადავარჩინეთ მართლმადიდებლობა თქვენს ორგანოებთან თანამშრომლობით, უზენაესი მიზნებისთვისო. კირილეს, ასევე ჩემს ყოფილ მეგობარს, ახალგაზრდობიდან ვიცნობ. სასულიერო აკადემიას რომ ამთავრებდა, მაშინ გავიცანი. კირილე ჩვენი ძველი მეგობარია, კგბ-ს. ძალიან განათლებულია სხვათა შორის. ყველანი განათლებულები არიან. კირილე მგონი სამი ენა იცის. Церкви. რამე ხომ არ გეცნოთ? გეცნოთ. და ალბათ არ გაქვთ პასუხი კითხვაზე, რომელიც უნებურად გაგიჩნდათ. ჩვენთან რა არის სხვანაირად? ქვეყანაში, რომელსაც რუსი ოლიგარქი მართავს, მართავს აბსოლუტურად რუსულად. შეიძლება თუ არა რაიმე პრინციპულად განსხვავებული ხდებოდეს. ქვეყანაში, რომელმაც წაიკითხა სუსის ფაილები მაგალითად გამოჟონილი თუ გამოდებული. ხანდახან მართალი გითხრათ, ვნანობ კიდეც ნეტა საერთოდ არ გამეხსნა ის ფაილები და არ დამეწყო კითხვა, არ გამეგო ამდენი უბედურება. სწორედ სუსის ფაილებმა სასულიერო პირთა პირადი ცხოვრების გამომზეურებამ გამოაღვიძა ლუსტრაციის აუცილებლობის თემა ისევ. კერძოდ ქართულ ეკლესიაში. ეს თემა გასაგებია ბევრს აფრთხობს. თუმცა გამოჩნდა რამდენიმე ადამიანი, ვინც ამაზე საუბარი გაბედა. დღეს ვაშა გადაცემის სტუმარია არქიმანდრიტი ილია ვაშაკიძე, ვისი კარიერაც საპატრიარქოში სწორედ ასეთ დაპირისპირებას შეეწირა. მამა ილია, გამარჯობა. თქვენი ბევრი საჯარო გამოსვლა მაქვს ნანახი, ბევრი მასალა მაქვს წაკითხული. ძალიან ხშირად ახსენებთ სიტყვა ლუსტრაციას. ყველანი ვხედავთ რეალურად, რომ საქართველოს საპატრიარქოში პრობლემა დგას. როგორ გონიათ ეს ლუსტრაცია, შესაძლო ლუსტრაცია ამ პრობლემებს უშველის? რამეს გამოასწორებს? ლუსტრაცია ეკლესიის ორგანული პროცესია. არა მხოლოდ ქართულ ეკლესიას, საერთოდ ლუსტრაცია ყოველთვის საჭიროა რა. რომ ვიცოდეთ ვისთან გვაქვს საქმე პირველი იოანეს ეპისტოლის, იოანეს სახარება არ მაქვს მხედველობაში ეპისტოლია, გამოიკვლეთ სულნი. არიან მრავალი წინასწარმეტყველი და ნუ ენდობითო რა ამ სულებსო რა. და ეს გამოკვლევა არის ზუსტად ლუსტრაცია. და მოციქულთა პერიოდიდან ჭირდებოდა ლუსტრაცია, თვითონ ჯერ მიმჯეროდ სიტყვა ლუსტრაცია არის ლათინური სიტყვა და ლუჩედან მოდის. რაღაცის ნათელ მოფენა და ამ ნათელ მოფენის ნათელყოფის ხარჯზე რაღაც თვით გაწმენდა ან გამოსწორება, რა ვიცი რა, მარტო რომ რაღაც ლუსტრაცია გავაკეთოთ და ეს მტრობით არ უნდა იყოს გაკეთებული რა, უნდა იყოს გაკეთებული ეკლესიის სასიკეთოდ. და აქ არანაირი პირადული და რაღაცეები არ უნდა ერთვებოდეს და არ უნდა გვქონდეს მიზნად გამოვიტანოთ შუქზე ვიღაცის მტრობით ან რა სიყვარულით უნდა გაკეთდეს ეს რა. როგორ წარმოგიდგენიათ მექანიზმი? აი, რა შეიძლება ამან გამოიწვიოს საპატრიარქოში? მაგალითად, შეგვიძლია ავიღოთ, აი ძალიან ბევრ ქვეყნებში მოხდა ლუსტრაცია, რუმინეთში, პოლონეთში, ჩეხოსლოვაკიაში, მაშინდელ ჩეხოსლოვაკიაში, მაგრამ ნუ აქ უბრალოდ არ გვეყოფა დრო. უბრალოდ გავჩერდეთ ბულგარეთის მაგალითზე, იყო ასეთი მიტროპოლიტი იოსები, რაღაც ეჭვი გაუჩნდა და აღმოჩნდა 2008 წელში აღმოჩნდა, რომ 80-იანი წლებიდან უნებლიე ინფორმატორი ყოფილა ბულგარეთის სპეცსამსახურების, რომელიც მიბმული იყო კგბ-ზე. მივიდა და სთხოვა ბულგარეთის სინოდს, რომ გამიშვითო მონასტერსიო რა, არ ეგებისო ჩემი ეპისკოპოსობაო. იმდენად აი დადებითი პიროვნება იყო, რომ სინოდმაც უარი უთხრა ამ თხოვნაზე და მრევლმაც არა მე უფეო არ წახვიდე, შენ ვჭირდები. მოდი რეალისტები ვიყოთ. საბჭოთა დროინდელი იერარქი ქართულ ეკლესიაში არის 3 თუ 4. ყველა დანარჩენი უკვე მერე გახდა ეპისკოპოსი. შესაბამისად, თუ კი ქართული კგბ-ს არქივში რაიმე მოიძებნება მხოლოდ იმ რამდენიმე ადამიანზე, 3-ზე თუ 4-ზე. დანარჩენების საბუთები ბუნებრივად არ იქნება. ამიტომ იძულებულები ვიქნებით, რომ დანარჩენებს ვუთხრათ, რომ აი თქვენ არ ყოფილხართ აგენტები არც კგბ-ში, არც ფსბ-ში, იმიტომ რომ თქვენი საბუთები თბილისში არ არის. ასეთ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ? რაც მინდა საბუთი აგერ სპირიდონ აბულაძე საბუთია უკვე ლუსტრირებულია რა. იოანე გამრეკილი გამოდის და ანტისემიტური განწყობა საქართველოში არასოდეს არ იყო. დავით აღმაშენებელით რო ამაყობენ, დავით აღმაშენებელი ლოიალური იყო კაცო ყველა რელიგიის მიმართ. და არ დაგვიკარგია ქრისტიანობა ამით. არ მსიამოვნებს რომ საქართველოს საპატრიარქომ ასეთ დღეში ჩააგდო ქართული ეკლესია რა. არ მსიამოვნებს, ნამდვილად მტკივნეულია ჩემთვის რა. აი ძალიან გულწრფელად მოვიდნენ ეკლესიაში იოანე გამრეკელი, ვიდრე ეპისკოპოსი გახდებოდა, ჩემი რექტორი იყო. გულწრფელად მოვიდნენ, ძალიან ბევრი მოვიდა გულწრფელად. აგერ მეუფე სტეფანე კალაიჯიშვილი დიაკვნობაში მახსოვს გუგულივით კაცი იყო რა. ამ ეპისკოპოსობაში რას უშვებიან ასეც არ ვიცი, ვერ გავიგე რა. მოდი ახლა მოусმინოთ გორდონის ინტერვიუს გენერალ კალუგინთან, ოლეგ კალუგინთან, რომელიც ძალიან საინტერესო ამბებს იხსენებს საბჭოთა რეჟიმისა და საეკლესიო მოღვაწეების თანამშრომლობისა და მეგობრობის შესახებ. Сегодняшнее. დღეს რუსეთი დგას სამ ბურჯზე. კგბ-ზე, რადგან პრეზიდენტის ჩვენიანია და ამბობენ ხელმძღვანელობის 70%-იცო. რუსულ მართლმადიდებელ ეკლესიაზე, όπως მის გაგრძელებაზე და შეგუებულ ბიზნესმენებზე. Найти общий язык. ნებაყოფილობით რომ თანამშრომლობ, მან ისმის კითხვა, მეუფეო, ღმერთი გწა აქვს? და მიპასუხოს მას ერთმა ადამიანმა მაგაზე რა. ნებაყოფილობით რომ თანამშრომლობ, რა მორალზეა საუბარი? რა მორალურ ტვირთზე შეიძლება ისაუბრო მაგ დროს? ხო და იქნებ იგივე პრობლემა დგას და იდგა ქართული ეკლესიის წარმომადგენლებთანაც. სხვა გზა ვერ იპოვნეს რწმენის და რელიგიის გადასარჩენად და წავიდნენ თანამშრომლობაზე. ხე ნაყოფით იცნობაო. აი რა სპირიდონ აბულაძეს რაღა თუ და ლუსტრაცია აბა. და რასაც რუსეთს უნდა აეხნა ჩვენთან ტანკიც და ავტომატით, კოვიდის პანდემიის დროს უნიღბობით გაუკეთა საქართველოს საპატრიარქომ ქართულ ხალხს. მე არ მიყვარს უცენზურო სიტყვებით საუბარი, ეხლაც ვნანობ, მაგრამ პიკს რომ მიაღწია ამ კოვიდის და მსხვერპლთა სიამ, უცენზურო სიტყვებით ვლანძღე ეპისკოპოსები. და დღესაც ვნანობ იმას რა, რო შემეკავებინა თავი ჯობდა. რაც ავტომატით ვერ გვიქნა და ტანკით რუსეთმა, საქართველოს საპატრიარქომ უნიღბობით გვიქნა რა.. კოვიდის დროს. მე ვუფეებო, არავის არ გძულხართ თქვენ, თქვენი დამსჯელობითი აი როგორც მსაჯული დამსჯელი არ მიუდგებოდი ამ საკითხს მასე. მოდით ვაღიაროთ რა, შიდა წრეში მაინც ვაღიაროთ რა და რაღაცა გამოვასწოროთ რა. თორე მოდი აქ უნდა დაგსაჯო და თავი უნდა მოგჭრა და მაშინ რითი განსხვავდები იმ რუსისგან რა, რომლის მიმართაც პრეტენზია გაქვს რა. ლუსტრაციის თემებზე მეც მიმუშავია როგორც ჟურნალისტ, მართალია. რამდენიმე წლის წინ ლატვიაში გაიხსნა კგბ-ს არქივები და ამოვიდა ბევრი საინტერესო საბუთი, მათ შორის ერთი ამოვიდა პირადი ბარათი, აქაური თუ არ მეშლება კათოლიკური ეკლესიის ეპისკოპოსის სახელზე. და რომ ჩაეძინა, ჩაყვნენ მერე ამ საკითხს, აღმოჩნდა რომ იგი სთხოვდა კგბ-ს დახმარებას მანქანის ყიდვაში, მანქანის შეძენაში ეკლესიის სახელზე. ვოლგა უნდოდა, იმიტომ რომ ვოლგა მოგეხსენებათ დიდი მანქანა იყო, ტევადი იყო ყველა საბჭოთა მანქანებთან შედარებით და ვოლგას ითხოვდა იმისთვის, რომ მონასტრები და ეკლესიები მოემარაგებინა. ეს ვოლგა რეალურად მისცეს, ალბათ კგბ-ს დახმარებით, მაგრამ თვითონში იქ არ ჩამჯდარა, ნუ განსხვავებით ზოგიერთებისგან, ეხლა ლენდ კრუიზერებისგან და პრადოებისგან და შავი ჯიპებისგან განსხვავებით, თვითონ ამ მანქანაში არ ჩამჯდარა. უკრაინის საპატიო პატრიარქი ფილარეტი იხსენებს, რომელიც საბჭოთა დროინდელი ეპისკოპოსია. ფილარეტი იხსენებს, ხშირად ამბობს ხოლმე, ბევრ ინტერვიუში აქვს ნათქვამი, რომ ყველა იერარქი, ანუ ყველა ეპისკოპოსი იძულებული იყო ეთანამშრომლა, თუნდაც იმიტომ, რომ მღვდლის კურთხევის უფლება არ ქონდა ეპისკოპოსს, თუკი მას არ მისცემდა ნებართვას უშიშროება კგბ. მე 80-იან წლებში ეკლესიაში რომ მოვედი, მახსოვს ქართული სატრაპეზო სახარებები არ ქონდათ ეკლესიას. სლავ ძველ რუსულად მიდიოდა მსახურება, მაგალითად ბარბარეს ეკლესიაში, ძალიან ბევრ ეკლესიებში. 80-იან წლებში. არაფერი, მთავარია სიყვარულით მიუდგეთ ამ ცდომილებაში მყოფ რუსეთუმეებს მოხდეს ლუსტრაცია. თქვენ წლების წინ გამოხვედით საპატრიარქოს მართვის სისტემის, დღევანდელი სისტემის წინააღმდეგ. და ამის გამო გაიყო თქვენი გზები, ასე ვთქვათ, საპატრიარქოსთან. რას თავაზობთ ალტერნატივას? რით შეიძლება ჩანაცვლდეს სინოდის დღევანდელი პრაქტიკა? და რატომ არის მაინც და მაინც ეს პრაქტიკა ცუდი, გარდა იმისა, რომ საქართველოს სინოდი, 2 თუ 3 წელია უკვე არ შეკრებილა? ეგ საკათოლიკოსო საბჭო ფუნქციონირებდა წმინდა პატრიარქ ამბროს ხელაიას დროს. და იქ რო ჩაიკეტებიან ცხადნიაკივით, ხო? და იქ ეპისკოპოსი თუ არა ხარ ვერ ესწრები სინოდის სხდომას, აი რა განსხვავებაა, ეგ არის ხო კითხვის არსი. რუსული მმართველობის ფორმა რუსეთში რაც მოქმედებს, არის მონღოლურ-რუსული რა. და საქართველო აი მონღოლურ-რუსული როგორ უნდა იყოს მმართველობის ფორმა. საკათოლიკოსო საბჭო არის ისეთი მექანიზმი მმართველობის ფორმისა, მმართველობისა, რომ თვითონ კათოლიკოს პატრიარქიც ამ საბჭოსთან შეთანხმების გარეშე ერთპიროვნულად ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას. შედიან მღვდლები, დიაკვნები, ერისკაცები და კანონით საკათოლიკოსო საბჭოში ქალბატონი შეიძლება ყოფილიყო რა, ან მონაზონი, ან ერის წარმომადგენელი და ასე შემდეგ. მაგრამ პრაქტიკაში არ ყოფილა ასეთი რამე. წმინდა პატრიარქ ამბროს ხელაიას დროს ქალი არ ყოფილა საკათოლიკოსო საბჭოში, მაგრამ ნებადართული იყო. ვიდრე რუსეთის ეკლესია არ ჩაერია საქართველოს ეკლესიის საქმეებში. მანამდე ძალიან კარგად მიდიოდა საქმეები, რა. ამბროს ხელაია არ ყოფილა ამის ფუძემდებელი, ეს ასე მიღებულ იქნა და რეცეპცია გაიარა მერე საქართველოს პირობებში რა ამ მმართველობის ფორმამ. ეს ადამიანები უნდა ავირჩიოთ როგორ წელიწადში უნდა იყოს სულ მცირე ორჯერ საყოველთაო კრება. და ამ საყოველთაო კრებაზე რა გადაწყდება ხმის უმრავლესობით, ის უნდა დადგინდეს, მერე უნდა დაკანონდეს და მარტო დაკანონება არ არის საკმარისი, პრაქტიკაში რეცეპცია უნდა გაიაროს ამ კანონმა რა. მხოლოდ ფორმას აქვს მნიშვნელობა, მხოლოდ ერისკაცების ჩართვა რამეს შეცვლის, მე მახსოვს კირილეს რომ ირჩევდნენ რუსეთის დღევანდელ პატრიარქს, სწორედ ასეთი დიდი კრება მოიწვიეს, მგონი 300 კაციანი, მათ შორის ერთი იყო, კარგად მახსოვს, ცირკის დირექტორიც, საიდანღაც რომელიღაც რეგიონიდან. მაგრამ ყველამ გადასარევად იცოდა ვინ უნდა აერჩიათ, ვისთვის უნდა მიეცათ ხმა და საბოლოოდ აირჩიეს კიდევაც კირილე. ფორმის შეცვლა რამეს შინაარსობრივად შეცვლის? მეტი სიყვარული გამოიწვია ამ ადამიანის გულწრფელობამ. და რატო გონიათ ქართველ ეპისკოპოსებს, რომ ვიღაცა შეჭამს ან ქვებით ჩაქოლავს? არა, მე ვუფეებო, არანაირი პირადული, არანაირი ბოროტი განზრახვა თქვენს მიმართ არ მაკავშირებს მე რა, არანაირად მიყვარხართ და მინდა რომ პატივს გცემდეთ, მაგრამ მიზეზს ვერ ვპოულობ. ქართველ ეპისკოპოსს რის გამო ვცე პატივი კაცო, რომ место почитаемое, ესე ვთქვათ, მათ მშობლიურ ენაზე ვიტყვი რა, ტიხონის სახელობის უნივერსიტეტში გარბიან ზაგორსკში, რომ აკადემიური ხარისხები დაიცვან და ბოგანოებად და უწიგნურებად რო არ გამოჩნდნენ ხალხში რა. ტიხონი ვინ იყო? ტიხონის პატრიარქობის დროს ხდებოდა საქართველოს სულიერი ოკუპაცია. ეგზარქოსებს საქართველოში ნიშნავდა პატრიარქი ტიხონი. აი სად არის ლოგიკა? ეხლა ვიღაც იოსეფ ლიხტენშტამი ებრაელი რომ წავიდეს პალესტინაში და პალესტინის იასერ არაფატის სახელობის უნივერსიტეტში აკადემიური ხარისხი დაიცვას. აი პარადოქსი არ არის, რამდენადაც პარადოქსალური არ უნდა იყოს. საქართველოს ავტოკეფალიის ავტოკეფალიას მტვრობდა ტიხონი. რატომღაც ისტორიულად, ქრონოლოგიურად, ისტორიოგრაფიულად და რომ ვიმსჯელოთ, ტიხონის რუსეთში ტიხონის პატრიარქობას დაემთხვა წმიდა კირიონ მეორე საძაგლიშვილის მკვლელობა მარტყოფის მონასტერში და ამბროს ხელაია, წმინდა პატრიარქ ამბროს ხელაიას ტყვეობა. შემთხვევითობაა ეგ? შემთხვევითი იყო ეგზარქოსად ვარლამ ერისთავი, ვინ დანიშნა. 1990 წელს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში, ამ საბჭოთა კავშირის უმაღლესმა საბჭომ, ამ პარლამენტმა შექმნა კომისია, რომელშიც გლებ აკუნინი, მღვდელი გლებ აკუნინი და ლევ პანამარევი შედიოდნენ უფლებადამცველი. და ამ კომისიამ ამ ადამიანებს მიეცათ საშუალება, რომ კგბ-ს არქივებში ემუშავათ, განსაკუთრებით აქცენტი ჰქონდათ მოსკოვის საპატრიარქოსა და კგბ-ს ურთიერთობაზე. და იქ ძალიან ბევრი საინტერესო დოკუმენტი ამოვიდა, მათ შორის მართალია ერთი თვე იმუშავეს სულ, იმიტომ რომ მერე რუსეთის პატრიარქის, როგორც გლებ აკუნინი ეძახდა, რუსეთის პატრიარქის თხოვნით გამოაგდეს ისინი ამ არქივიდან, მაგრამ იმ ერთ თვის განმავლობაში ბევრი საინტერესო აღმოაჩინეს. მათ შორის აი ამ თვითონ ამ პატრიარქ კირილ ალექსიზე ბოდიში მაშინდელ პატრიარქზე, რომელსაც მერე გლებ აკუნინმა პირდაპირ მისწერა, რომ ჩვენ ვიპოვეთ დოკუმენტები დამადასტურებელი, რომ თქვენ ხართ აი ის აგენტი, რომელსაც კგბ იხსენიებს როგორც აგენტი დრაზდოვ. მოგეხსენებათ, მეტსახელებს ანიჭებდნენ თავიანთ აგენტებს. ამ საბუთებში მათ შორის არის აი 82 წლის სტატისტიკა. კგბ-ს სტატისტიკა. 1982 წელს ჩატარებულია 1809 შეხვედრა, მიღებულია 704 შეტყობინება აგენტების. ხელს აწერს პოლკოვნიკი რომანოვი. ეს არის კგბ-ს მეხუთე სამმართველოს პოლკოვნიკი. და აქვე არის მითითებული განსაკუთრებით მნიშვნელოვანი შედეგები, რომელსაც უშროება მიაღწია. რუსეთის საპატრიარქოს აგენტურის მეთაურობით ქართული და სომხური ეკლესიები მტკიცედ ინარჩუნებენ ლოიალობას საბჭოთა სახელმწიფოს მშვიდობიანი პოლიტიკის მხარდაჭერას. ეს არის 1982 წელი. ამაზე მოწმობს ედუარდ შევარდნაძის განცხადებაც რა, რომ თუ გახსოვთ, თქვა რომ დავნიშნეო რა, კარგი პერსპექტიული ახალგაზრდა იყო და როგორც რაიკომის მდივნებს ნიშნავდითო, ისე უნდა დანიშნულიყო პატრიარქიცო რა და დავნიშნეო და საპატრიარქოდან ამას. ოპონენტი არ გამოსჩენია, ჩვენ გაჩუმდნენ რა. ილია მეორე დავნიშნე მეო. ეგ საინტერესო ამბავი გაიხსენეთ, მოდი მაყურებელსაც გავახსენოთ, ეგ გურული ნაპერწკალი რო უდგება შევარდნაძეს იმ ამბების გახსენებისას. მე ყველაზე უფრო საინტერესოდ მიმაჩნია ეს თვით ილია მეორის პატრიარქად კურთხევა, როგორ ვთქვათ. კომუნისტურ რეჟიმში არა მარტო რაიკომის გვინევს და ცენტრალური კომიტეტის გვინევს ამტკიცებდა პარტია, არამედ პატრიარქებსაც. საბჭოთა სტრუქტურების არ გავშიფრავ, რომელ სტრუქტურებზე ველაპარაკე, სურვილი ასეთი იყო, რომ საქართველოში ძლიერი კათოლიკოსი არ უნდა ყოფილიყო ძლიერი. მაშინ ყველაფერი ჩემზე არ იყო დამოკიდებული, მაგრამ რაც ჩემზე იყო, მე ყველაფერი გავაკეთე იმისათვის, რომ პატრიარქი გამختارიყო ახალგაზრდა კაცი, განათლებული და თავის ხალხზე, თავდაიწყებამდე შეყვარებული. და იქნებ ახლა გამოსწორდა რუსეთის საპატრიარქო. იქნებ თვითონ აღარ განიცდის კგბ-ს თუ ფსბ-ს გავლენას და არც ჩვენ გვაიძულებს არაფრისთვის. რუსეთის საპატრიარქო ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და სამაჩაბლოში იმყოფება პარასინაგოგალურ მდგომარეობაში. პარასინაგოგა არის არასრულყოფილი შეკრება. და არ შეიძლება საეკლესიო სამართლებრივად პარასინაგოგა დასაქმობია. და აქ ერთი ფაქტი შემიძლია მოვიყვანო კიდე, რომ რუმინეთის საპატრიარქომ იერუსალიმში, იერუსალიმის პატრიარქის საქმის კურსში ჩაყენების გარეშე გააჩაღა მშენებლობა. და არ გაჩერდნენ რუმინელები, ვიდრე იერუსალიმის პატრიარქმა ევქარისტიული კავშირი არ გაწყვიტა რუმინეთთან. არ არის ეს მაგალითი რაღაცის მთქმელი? მთელი 20%, 20 და 22%-იც არის საქართველოს ტერიტორია ოკუპირებული და კიდე მიდი-მოდიან აქეთ-იქით ჯავახებს აქვთ ნათქვამი, ჯავახები ძალიან ბრძენი და დინჯი ხალხია. გიჟი ქალაქს მიდიოდა რა მიქონდა რა მოქონდა. ან რა მიაქვთ მოსკოვში, ან რა მოაქვთ იქიდან. ნუ მაგაზე ეხლა რა ვიცი, ლუსტრაციის შემდეგ უნდა ვისაუბრო. აგ სპირიდონ აბულაძე, დიდი რუსეთი, ველიკაია რუს, მალაია რუს, ბელარუს და ისეთი პათოსით ქადაგებს ამ რუსეთს, ისეთ კულტივირებს ამ რუსულ იდეას, რომ ისეთი შთაბეჭდილება მრჩებოდა, რომ რასია ლიუბიმაია მაია, რადნოე ბირიოზკი და პალია, აი ესე უნდა დაემთავრებინა ეს ქადაგება რა. თვით ლუციფერიც ვერ მოერევაო რუსეთსო. მათი გავლენის ქვეშ არ ვიყოთ, არ არის რუსეთის საპატრიარქო თვითონ პრობლემებშია რა. და აი რატო უნდა ვიყო რუსეთს, აქეც უნდა კონსულტირებდნენ ჩვენ საქართველოს საპატრიარქოსთან ანდრია პირველწოდებულ სიმეონ კანანელს და მატათას აქვს ნაქადაგები საქართველოში. ანდრია პირველწოდებული საქართველოში რომ შემოვიდა, მაშინ სლავური ტომები ჩანასახშიც არ იყვნენ. და აქეთ უნდა მასწავლოს იმან, რა ქვია, მონღოლური მენტალიტეტით განვითარებულმა ვითომ მართლმადიდებელმა მართლმადიდებლობა? რა საბოლოო ამოცანა შეიძლება, რა საბოლოო მიზანი შეიძლება ქონდეს რუსეთის საპატრიარქოს საქართველოში? გავლენის და კონტროლის დღევანდელი დონე რაც აქვს, ამის შენარჩუნება თუ მაინც უნდა აი მე-19 საუკუნეში როგორც დაადგა ანჩისხატს ხახვის თავები, იმავეს გამეორება უნდა თავისი ფრესკების გადათეთრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რუსეთის საპატრიარქოს მიზანი არასოდეს არ ყოფილა მისია ევანგელიზაცია. რუსეთის საპატრიარქოს მიზანი ყოველთვის იყო უცხო ტომების ინკულტურაცია. ერთადერთი გამონაკლისი შეიძლება ვთქვათ, მოციქულთა სწორ წმინდა ნიკოლაი კასატკინი. ნიკოლაი იაპონსკი. იაპონიის ჯარს რუსეთ იაპონიის ომის დროს იაპონიის ჯარი აზიარა და აკურთხა ებრძოლეთო თქვენი ერის მტერსო. აი ეგ არის ჭეშმარიტი მთავრობა და მხედრობა. რუსეთის იმპერიალისტურ ჭაობში არ შეტოპა ამ კაცმა და თავისი მრევლის ღირსებაც დაიცვა. აი რომელი ისტორიკოსი მეტყვის, რომ ეგზარქოსები საქართველოში ვინც კი იყვნენ, რუსეთის პატრიარქ ტიხონის ლოცვა-კურთხევის გარეშე მოდიოდნენ აქ. რა, პატრიარქს არ უთანხმებდნენ და მორბოდნენ ეგზარქოსები? ფაქტია, რომ საქართველოში ყველა გამოკითხვით საპატრიარქოს მიმართ ნდობა აღემატება ნდობას ნებისმიერი ინსტიტუციის მიმართ. და პატრიარქის მიმართ პირადი ნდობა კიდევ უფრო მაღლაა, გაცილებით უფრო მაღლა ვიდრე საპატრიარქოსის. ნუ ეს ზოგადად არც თუ ჯამქრთელ მოვლენად მიმაჩნია, მაგრამ ნუ ასეა, ფაქტია, სტატისტიკა ამას გვეუბნება. მთელი უბედურება იმაშია, რომ აი ოფიციალურად რომ ნახო 85%-იანი მხარდაჭერა აქვს საქართველოს საპატრიარქოს. ბიჭო, აქედან აჭარელი ქართველები, ჩვენი აზერბაიჯანელი თანამოქალაქეები, თანამოძმეები, აგერ ქართველი პროტესტანტები, აი როგორ აქვს 85% მხარდაჭერა, როცა 25% არამართლმადიდებელი ცხოვრობს და იყვნენ ჩვენი თანამოქალაქეები, კაცო, არამართლმადიდებლები. აი როგორ არის 85%-იანი მხარდაჭერა, მთელი უბედურება ეგ არის, რომ ამდენ ოპონენტი არავინ არ ყავს. ამ ბიონიდან ის ქიფურიშვილია თუ რაღაცა, ის დეკანოზი როა, რა ქვია, აღარ მახსოვს. თუ ქართველი ხარ და სამშობლო გიყვარს, უნდა იძალადო ოჯახის საჯაროდ ამაზე. როგორ შეიძლება ძალადობამ რამე სიკეთე მოიტანოს? აი უბედურება ის არის, რომ ქალბატონმა ჩანთა მკერდზე დაიკიდოს, ზურგზე მოიკიდოს. ამ ბიონიდან სხვა რამე რო აღარ გექნება, საქადაგებელი, აი ეგ არის მთელი პრობლემა. პატრიარქის პიროვნების მითოლოგიზება სულ ზემოდან არის სანქცირებული. ერი რომ ბელად სიტყავს, გასაგებია, ერის ჩამოუყალიბებლობის, ერად ჩამოუყალიბებლობის პრობლემაა, მაგრამ ამ სურვილს რისთვის იყენებენ, რის მიღწევა სურთ საბოლოო ჯამში? არიან ჯგუფები, რომლებიც ამბობენ, რომ ქრისტე ქართველი იყო. აი რაღაც ხშირად ვახსენებ ხოლმე პოლონელი დრამატურგი ასეთ სლავომირ მროჟეკი. 2013-ში გარდაიცვალა ეს კაცი რა. ვატკრიტა მორე აქვს ასეთი პიესა. და იქ ერთი ფრაზა არის რა. შეუძლებელია ჩვენ ვაწარმოოთ დისპუტიო, იმიტომ რომ თქვენ გალუცინაციები გაქვთო რა. ერთი პერსონაჟი ეუბნება მეორეს. აი კაცი რომ იტყვის რომ ქრისტე ქართველი იყო. აი მამა ალექსანდრე ბოლქვაძე ავიღოთ ქვედა ბეთლემში. იმდენი იბოდიალა, იმდენი ილაპარაკა რომ დავით მეფსალმუნის შთამომავალია ჩვენი პატრიარქი ილია მეორე. აი რაღაც არგუმენტებს ეძებდა, ქექავდა, ეხლა ცოტა ვუტრირებ რა. კი რაღა იქამდე მივიდა რომ იესო ქრისტეო კი რაღა პატრიარქის შვილიშვილად გამოიყვანა რა. აი ეგ არის ეთნოგენურობა. ქრისტიანობის დამახინჯება არის. 1872 წლის კონსტანტინოპოლის კრებაზე მიღებულ იქნა ფილეტიზმი როგორც ერესი. და მსოფლიოს აღმოსავლეთის ყველა პატრიარქმა დაუჭირა მხარი ამას. ეთნოგენურობა,. ფოლკლორზე დაფუძნებული ქრისტიანობა. აი როგორია ეხლა რომ ამხელა ორფუთიანი მიტრა ადგა თავზე ალექსანდრე ბოლქვაძეს, დეკანოზია კაცი. და დავით წინასწარმეტყველი შვილთა შვილიაო ჩვენი პატრიარქიო, რამხელა საიდუმლო არისო ეს. კერძო შემთხვევამაც ბევრი რამ შეიძლება გვითხრას. ამას წინათ სოფი ლორენის ვაჟმა დაიწერა ჯვარი ქართულ გოგონაზე და მერე აღმოვაჩინე, რომ თურმე ამისთვის მოუნათლავთ მართლმადიდებლად, გადაუნათლავთ, ანუ რამდენადაც მე ვიცი, გადანათვლა როგორც ასეთი სხვა ეკლესიებში არ ხდება და მარტო ქართველი მართლმადიდებლები მიიჩნევენ არამართლმადიდებლად მონათლულ ადამიანს არაქრისტიანად? გადანათვლა არის არასწორი. ახლა აქ მთელი აი რომი და კონსტანტინოპოლი. ერთი ფუძე ერთი გვაქვს რა. აი ახლა რომის პაპმა რო თქვას, რომ მინდა მართლმადიდებელი ეკლესიის წევრი გავხდე. საეკლესიო სამართლებრივად ის ეპისკოპოსის ხარისხში უნდა მიიღო. და მოდის კაცი და მე მინდა შენი ეკლესიის წევრი ვიყო და მონათლული ვარ რა. ადრე, აი ახლა ეგეც რუსების შემოგდებული ამბავია, რომ იყო კათოლიკე ეკლესია და მართლმადიდებელი ეკლესია. მაგრამ რუსებმა აქ ეკლესია, სიტყვა ეკლესია ჩაანაცვლეს სარწმუნოებით. ფაქტობრივი სხვაობა, აი რწმენის საფუძვლებსა და ქრისტიანობასთან მიდგომაში სხვაობა არ არის კათოლიკეთა და მართლმადიდებელთა შორის. არის აღმოსავლეთის ეკლესია, არის დასავლეთის εκლესია. წამში შენ თვითონ ვამბობ, აღვიარე ბერცან რაც ფლისღებასა მოსატოვებელად ცოდვად. ჩვენ უნდა ვორიენტირდეთ იმაზე, რა გვაერთიანებს და არა რა გვაშორებს. რა გვაშორებს, აი რუსული ნარატივია ეგეც რა. ჩვენ წითელი ის რო გაცვია ხალათი, ჩემთვის მიუღებელი ხარ რა. განსხვავებული დევნა. მაშინ დემოთმოყვარეობა არის მომაკვდინებელი ცოდვა. და დავერიოთ ეხლა ღიპიანებს სადაც დავინახავთ, შევყაროთ კამერებში რა. დავაპატიმროთ, იმიტომ რომ ღიპიანია, რახან ღიპიანია გემოთმოყვარეა. აი დაიდგა აბსურდის ისა, რა ქვია? ასე მსახიობობას ცოდვა, მაკიაჟის გაკეთებაც და უამრავი სხვა რამ. ხო, ჯულის კანონში ეგეც წერია, რომ მსახიობობაც ცოდვაა და მემიკიტნეობაც ცოდვაა. ხო, რომ აი როგორ არის, იცით, როდის როგორ ჭირდება რა? თუნდაც ადგებიან ამ ჯულის კანონს ჩაგარტყავენ თავში და თუ არ ჭირდებათ ამ ჯულის კანონს ეგ გათელავენ, რომ თვალსაც არ დაახამხამებენ. მამა ილია, თქვენ ბევრი წელია უკვე ლაპარაკობთ საპატრიარქოში და საპატრიარქოს გარშემო არსებულ ძალიან ბევრ პრობლემაზე, მაგრამ სხვამ რა ქნას, აი იმან ვინც მრევლის წევრად თვლის თავს, ისიც წავიდეს, ეს არის გამოსავალი? პეტრე და პავლე მოციქულის განწესებებში არის მე-9 მე-10 განწესება არის, როცა უჯულეებიო დაიპყრობენო, დაიმკვიდრებენო ეკლესიასო. დაჯექის ჯობია სახლში იყოო რა. და მე-10 განწესება არის ქრისტეს სიტყვებია მოყვანილი, რომ სადაც ორი და სამი შეიკრიბება სახელითა ჩემითა, მუნ ვარ მეც მათ შორის, თქვენ შორის ვიქნები რა. ეკლესია არ არის არქიტექტურა რა. ეკლესია არის საკრებულო. ეჭვი მაქვს, რომ ეს პრობლემა ძალიან ბევრ ადამიანს უდგას. თან უნდა რომ ეკლესიის ნაწილი იყოს, მრევლის წევრი იყოს, თან აღსარება უნდა, ზიარება უნდა, მაგრამ თან ხედავს, რომ მისი მოძღვარი მის სულიერ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს. ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო რამე თქვით ეხლა ბატონო თენგიზ. კი, გამოიკვლიეთ სულნიო პირველი იოანე ეპისტოლეშია რა. შენ უნდა აირჩიო მოძღვარი და არ მივალ იმ მოძღვართან, მივალ რომელიც ჩემ სულთან ახლოს არის რა. და მთავარი პრობლემა არის გნოსეომაქია კიდე რა. ცოდნას ებრძვიან. და ძალიან ძნელია ერისკაცისთვის ინტელექტუალურად და წიგნიერად თავისზე დაბალი დონის მოძღვარი რომ ყავს რა. და განათლებული რო ადამიანი და მოძღვარი რაღაც სისულელეებს რო ელაპარაკება, მოდის მერე იმისგან რა. დიდი მადლობა მამა ილია ამ საუბრისთვის. დიდი მადლობა და უკეთეს იმედად გემშვიდობებით. ქართული ეკლესია რუსული ეკლესიის პრობლემებს რომ ირეკლავს, აი ძალიან დიპლომატიურად ვთქვი ეს ახლა და ისევ დიპლომატიურად ვაგრძელებ. თითქოს კითხვას სვამ. ხომ არ აჩენს ეს ეჭვს, რომ ორივეგან ხელმძღვანელობაში კგბ-სთან თუ ფსბ-სთან დაკავშირებული კადრები არიან? მე არაფერს ვამტკიცებ და ღიად ვაცხადებ, რომ ყველა მსგავსება შეიძლება შემთხვევითი იყოს. მაგრამ გაგაცნობთ ერთ მოხსენებით ბარათს, რომელსაც უკვე ნახსენები გლებ აკუნინისა და ლევ პონომარიოვის კომისიამ მიაკვლიე საბჭოთა კგბ-ს არქივში. აკუნინ-პონომარიოვის კომისიის მასალებიდან. კგბ-ს ანგარიშების ამონაწერი. ვანკუვერში, კანადა, მსოფლიოს ეკლესიათა საბჭოს მეექვსე გენერალურ ასამბლეაზე საბჭოთა დელეგაციის შემადგენლობაში გაიგზავნა კგბ-ს 47 აგენტი რელიგიური ავტორიტეტების, სასულიერო პირებისა და ტექნიკური პერსონალის სახით. მხოლოდ ფაქტებს გატყობინებთ. მეექვსე გენასამბლეა ჩატარდა 1983 წელს, 1978-დან 83-მდე ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს თანათავმჯდომარე ილია მეორე იყო და აგერ საბჭოთა დელეგაციის ფოტო. კომენტარს არ ვაკეთებ, თქვენ იფიქრეთ. სამაგეროდ აგერ კომენტარს აკეთებს ერთი ჩვენი მეზობელი, გაცილებით უფრო ახალ ამბავზე. ნამდვილად უნდა ჩატარდეს საგანგებო არჩევნები, მაგრამ ყოველთა სომეხთა კათოლიკოსის არჩევნები. უკვე რამდენიმე წელია კონფლიქტია სომხურ საერო და სასულიერო ხელისუფლებებს შორის. მაგრამ ბოლო დროს ძალიან დაიძაბა ეს ამბავი. ციხეში ზის ორი ეპისკოპოსი, რომელთაც გადატრიალებას ედავებიან, გადატრიალების თავკაცობას. და პაშინიანი აკეთებს ყველაფერს, რომ მათ თუ ვერ მიუსვამს, საკათოლიკოსო ტახტიდან მაინც გადასვას გარეგინ მეორე, რომელსაც აბრალებს უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობას და უამრავ სხვა ცოდვას. იმ որպես არ მინდა დავიჯერო, რომ ყოველთა სომეხთა კათოლიკოსის ბაგეთაგან შეიძლება ისმოდეს რამე სიმართლის გარდა. თვითონ გარეგინ მეორემ ახსნას დაარღვია თუ არა დაუქორწინებლობის აღთქმა და ჰყავს თუ არა შვილი. ჩვენ მრევლს გვაქვს სიმართლის მოსმენის უფლება. მძიმე ამბავია. უმძიმესი ბრალდებები და ვინ გამოუჩნდა დამცველი გარეგინ მეორეს? თავდასხმა სომხეთის ათასწლოვან სამოციქულო ეკლესიაზე ჩვენ სერიოზულ შეშფოთებას იწვევს. ეკლესია ყოველთვის იყო სომხური საზოგადოების საყრდენი. ძალიან არ გვინდა, რომ ამ ეკლესიას გაუმართლებლად ესხმოდნენ თავს. ყოველგვარი სერიოზული საფუძვლის გარეშე. რა წარმოშობისაც უნდა იყოს ლავროვი, ამას ახლა ისევე აღელვებს სომხეთის ეკლესიის სახარებისეული საკითხები, როგორც თქვენ გაღელვებთ შაოლინის ბერების რწმენის სიღრმე. ამას და ამისთან ეს ცოტა მეტი ტვინი რო ქონდეთ, ასე დროს სულ უნდა გაჩუმდნენ. თორემ ძალიან უჩანთ კუდიც, ფეხიცა და სხვა ყველაფერიც. ყველაზე მნიშვნელოვანი გაცხადდა. კტრიჩ ნერსისიანს, ანუ გარეგინ მეორესა და სხვებს არანაირი კავშირი არ აქვთ ქრისტესთან. ქრისტეს სახლი ანტიქრისტეს უჭირავს, ანტიეროვნულ, ანტისახელისუფლო ჯგუფს. ის უნდა გათავისუფლდეს, გათავისუფლებას სათავეში მე ჩავუდგები. რთული ბრძოლა ელის პაშინიანს. მე კი ეჯმიაწინდან ისევ საქართველოში დაგაბრუნებთ. თუ აშკარად ვხედავთ, რომ სომხურ ეკლესიაში კგბ, ფსბ დღესაც აქტიურად აფათურებს ხელს, შეგვიძლია თუ არა გულდამშვიდებულები ვიყოთ, რომ მაინც და მაინც საქართველოს ეკლესიის საქმეებში არ ერევა. არ ჩარეულა და აღარასდროს ჩაერევა. ეგ კითხვაც დაუსვით საკუთარ თავს და საკუთარ თავსვე უპასუხეთ. მე კი გემშვიდობებით ვაშა გადაცემით. უყურეთ, მოიწონეთ და გამოიწერეთ ყველა პლატფორმაზე: YouTube-ზე, Facebook-ში, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბედით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. იაპონებაში გადაცემები არა.